მე ვარ მაკა ხუციშვილი, ვარ 35 წლის, მყავს მეუღლე და 2 შვილი, 6 წლის ბატო და ნუკა 1 წლის. პროფესიით ვარ ანგლისტი, უცხოენების დამთავრების შემდეგ ვიმუშავე საკრებულოში, შემდეგ რკინიგზაში, მერე ექსპორტ-იმპორტის ფირმა იყო, სადაც უცხოელებთან გვიწევდა ურთიერთობა, შემდეგ თარჯიმანთა ბიუროში. და მე მივხვდი რომ რაღაც ეს არ იყო ჩემი და რაღაც სხვა მინდოდა, იმიტომ რომ ამასთანაც სულ რაღაცას ვხატავდი, სულ რაღაც შემოქმედებით რაღაცებს ვაკეთებდი, ბისერების გავაკეთებდით, მისამაგრებს და ზოგადად მივხვდი რომ რაღაც უნდა გამეკეთებინა და დავტოვე სამსახური, წამოვედი და სადღაც ერთ თვეში გავაკეთე ჩვენება. ჩემ თავს დაუმტკიცე რომ რაღაც შემიძლია რაღაც გავაკეთო და ერთი მიმართულებით არ წავიდე. ჩემი ბრენდია მაკინე, დღეისობით ვართ ახალ მისამართზე, ხორავას 22 ნომერში და მე და მეორე დიზაინერი თამუნა ზოიძე ვიწყებთ ერთობლივად რაღაც შემოქმედებით მუშაობას და დიზაინერობა ისეთი სფეროა, ისეთი საქმეა, სულ ახალი ძიებაში ხარ, სულ ახალს ქმნი და ძალიან საინტერესო არის ჩემთვის. ასევე ფოტოგრაფიით ვარ გატაცებული, ვერ ვიტყვი რომ ფოტოგრაფი ვარ, მაგრამ ზოგადად ჩემი თვალი დანახული, ჩემი კაბა უფრო უკეთესი გამოდის ხოლმე ვთქვათ, ვიდრე ფოტოგრაფის მიერ გადაღებული. ასევე ვიზაჟს მე ვზრუნავ, მის ვარცხნილობაზეც და ჩვენთან მოსულ ადამიანს შეუძლია ვთქვათ ერთ სივრცეში გაიკეთოს თმა, მაკიაჟი ჩაიცვას. ჩემი კოლექცია ხშირად არის ფერადი, ყვავილებით, იმიტომ რომ რაღაც არ ვიცი, ეს ეთყობა რაღაც ქვეცნობიერში დევს, ეს ფერადოვნებაა და ზოგადად გაზაფხულის გამოღვიძებასთან ერთად მეც ვიღვიძებ და მიჩნდება ახალი იდეები. ძალიან ძნელია, როცა ადამიანი, ვთქვათ, რაღაც შენი საქმით ხარ დაკავებული და ამ დროს ხედავ, რომ შენ შვილს, ვთქვათ, შენ მეუღლეს, უჭირდება შენი ყურადღება უფრო მეტად და ეს რაღაცა პატარა გაუგებრობას იწვევს ხოლმე, რომ არ იცი საით გაიქცე, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა გაქვს ორივეგან, ვთქვათ, ოჯახშიც და თუნდაც მომხმარებელთან, კლიენტთან, რომ ის აუცილებლად უნდა გააკეთო, ხო, ვთქვათ, ყველა ადამიანისთვის, ვინც დაკავებულია, ძალიან რთულია იყო კარგი დედა, კარგი მეოჯახე და კარგი საქმოსანი. მაგრამ რა ვიცი, რაღაცნაირად მაინც ვცდილობ, რომ იმიტომ რომ რადგანაც ტყუპი ვარ ჰოროსკოპი და ყველა საქმეს ვასწრებ, ალბათ ესეც რაღაცნაირად ესე გამომდის. მეგობრების ნახვა ცოტა ისეთი რთული სიტუაციაა, იმიტომ რომ ძირითადად Facebook-ით ხდება ჩვენი ურთიერთობა, თქვათ, ან დაბადების დღეებზე, უფრო ისე რომ აი თქვათ გამონახო დღე და გავიდეთ რაღაცა უფრო ხშირად ვერ ვახერხებ. ზოგადად ყოველდღიური სტილი მაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კომფორტულად გრძნობ თავს, თუნდაც ჯინსში, თავისუფლად, იმიტომ რომ თუ რაღაცას ვაკეთებ, არ შემიძლია, თქვა კლასიკურად ჩაცმული დავჯდე და გავაკეთო, თუნდაც ყელსაბამი ან რაღაცა მაქმანი გავაკეთო ან დეკორაცია. მიყვარს ცვლილებები ძალიან და ეს რიფრეშიც ისეთი გადაცემაა, სადაც ხდება ადამიანის რაღაც მომენტში ცვლილება. და ზოგადად მიხდება ისე რომ თქვათ ადამიანი მოდის ჩემთან, ვალამაზებ, ვუკეთებ მაკიაჟს, თმას, ვაცმევ და საქმე რომ მიგდება ჩემ თავზე მეზარება იქ თუნდაც იგივე ის მაკიაჟის გაკეთება ის და მე რა თქმა უნდა ეხა სასიამოვნო იქნება როცა ვიღაც ადამიანი ჩემზე იზრუნებს და რიფრეშს თვითონ გამიკეთებს. ძალიან მაინტერესებს ზოგადად რა გამოვა ამ გადაცემის შემდეგ, როგორი ვიქნები მე. პოზიტივისკენ მინდა რომ შეიცვალოს, იმიტომ რომ რადგან საქმიანობასაც ეხლა ვიწყებ ახლიდან, მინდა რომ იმიჯიც ახალი მქონდეს და რაღაც ჩემთვისაც იყოს мотиваცია, ვთქვათ, ეს რომ რაღაც ახალი იმიჯი მაქვს და უფრო ხასიათზეც კარგ ხასიათზე მოხვალ, ვთქვათ, როცა თმაც წესრიგში გაქვს და შენში ზის ეს ყველაფერი, ანუ ის სტილი და იმიჯი გიხდება და ირგებ. მაკა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო რეფრეში გველოდება წინ, რადგან შენ მოირგებ შენივე შექმნილი კოლექციიდან ერთ-ერთ კაბას და თამუნას არაჩვეულებრივ ფეხსაცმელს. თვალის უპეებზე შეგვიძლია თვალის სპილინგი, ანუ ესეთი მოვლის პროცედურა ჩავატაროთ და შემდეგ მთლიანი სახე დავატენიანოთ. ყველაფერს არ გეტყვით, მაგრამ ვიტყვი რომ აუცილებლად ეს სიგრძე უნდა მოვაჭრათ. ღია ფერს ვფიქრობ, მაგრამ არა ამ ტონში, უფრო კონიაკის ფერში. დღეს ჩვენ მაკა ხუციშვილის და თამუნა ზოიძის მოდის სახს ვეშტუმრეთ, სადაც არაჩვეულებრივი კოლექცია არის წარმოდგენილი. მაკა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო რეფრეში გველოდება წინ, რადგან შენ მოირგებ შენივე შექმნილი კოლექციიდან ერთ-ერთ კაბას და თამუნას არაჩვეულებრივ ფეხსაცმელს.
როგორც ხედავ, აქ არის შენი არაჩვეულებრივი კაბები წარმოდგენილი. შავი სადა კაბა თითქოს ერთი შეხედვით, მაგრამ აი ეს ნაქარგები ძალიან მოხდება და ძალიან ლამაზია. მაკა მომწონს ასევე ეს არაჩვეულებრივი ძალიან ლამაზი კაბა, წითელი ხავერდის და ტყავის ელემენტებით. დარწმუნებული ვარ, შენ ეს კაბა ძალიან მოგიხდება. აი შავი სადა კლასიკური კაბა ძალიან მომწონს. გაზაფხულის ფერია, ძალიან ლამაზი. ყველაფერს მოუხდება, დარწმუნებული ვარ. უკან გიპიური თეთრი. აქეთ არის თამუნას კოლექცია ხო, როგორც მივხვდი. ძალიან ლამაზი იქნება. თან ისეთი ფერია ეს, როგორც შენ თქვი, მოდური ხო? შეგვიძლია გასაცმელი ეს შეურჩიოთ ხო? დართული იყო არჩევა, იმიტომ რომ ყველა კაბა ძალიან უხდება მას, მაგრამ ვფიქრობ, რომ შევარჩიეთ ერთი სადა ძალიან კარგი კაბა. ამას ჩვენ ტელემაყურებელი სულ რამდენიმე ხაზში იხილავს და ძალიან უხერხულია შენივე კაბას. შენივე გაწდი, მაგრამ ვფიქრობ, ძალიან კარგი იქნება. უკან გაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში მაკას სულ სხვა იმიჯით იხილავთ. დღეს მე და მაკა ესთეტიკური მედიცინის ცენტრ Label Medical-ში მივდივართ. ძალიან საინტერესოა რა პროცედურას შემოგთავაზებენ ექიმი კოსმეტოლოგები მაკას ტიპის კანისთვის. საკმაოდ მოწესრიგებული კანი აქვს, უბრალოდ ცოტა სიმშრალე აღინიშნება მთლიანად კანზე და თვალის უპეებზე შეგვიძლია თვალის პილინგი, ანუ ესეთი მოვლის პროცედურა ჩავატაროთ და შემდეგ მთლიანი სახე დავატენიანოთ. დავიწყოთ, ანუ პირველი ეტაპი დემაკიაჟი. ფრანგმა მეცნიერმა შექმნა ესეთი თვალის უშუალოდ თვალის პილინგი, რომელიც გვეხმარება თვალის სიშავეების, შეშუპების და სხვადასხვა პრობლემების მოსაკვირებლად. ანუ ძალიან ეფექტურია, აი ნახავთ. ანუ ეს არის ერთგვარი დამცავი ბალიშები, კიდევ ზემოდან უსვევთ ამ შავას. დაახლოებით 15-20 წუთი დაგვჭირდება რომ გავაჩეროთ. პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია მთლიან სახეზეც მოვათავსოთ დამატენიანებელი ნიღაბი. შეგვიძლია უკვე მოხსნათ თვალის ნიღაბი. ბოლო ეტაპი იქნება მათეთრებელი კრემის მოთავსება სახეზე. დავასრულეთ პროცედურა, ასე გამოიყურება ჩვენი მოდელი, მე მგონი ძალიან კარგი ეფექტი აქვს. უბრალოდ რამდენიმე რეკომენდაცია გამომდინარე იქიდან რომ გავაკეთეთ პილინგი, აუცილებელია SPF-იანი კრემის ხმარება თვალის ირგვლივ და ცოტა სახეზე თუ მოვათავსებთ, უფრო მაქსიმალურად დაცული იქნება თვალის ზონა. დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში აქტიურ მზეს მოვერიდებით. მე და მაკა შაკო საჯაიას სილამაზის სალონში მოვედით და დარწმუნებული ვარ შაკო მაკას სწორ თმის ვერცხლობასა და ფერს შეუჩეს. ყველაფერს არ გეტყვით, მაგრამ ვიტყვი რომ აუცილებლად ეს სიგრძე უნდა მოვაჭრათ თმის და მოკლე ვარცხლობა შევუჩიოთ. ღია ფერს ფიქრობ, მაგრამ არა ამ ტონში, უფრო კონიაკის ფერში. სანამ შეღებაზე გადავალ ამ ძირითად სიგრძეს, რაც მე არ მჭირდება. მოვიშორებ, არ შეგეშინდეთ, ეს ცოტა უხეში შეჭრა იქნება ახლა და მე დავასრულებ. მოკლედ გადავედით მეორე ეტაპზე, ახლა ტონი დავადეთ თმას, რომელიც უფრო მეტ ბძინვარებას მიცემს შენს თმის ფერს, ბუნებრივ. დაუვარცხნელ მდგომარეობაში, ხვეული, როგორც არის შენი ბუნებრივი თმა, დაახლოებით ესეთი იქნება, რაც ესეც უკვე გიხდება და გამშრალი უკვე ძალიან ლამაზი იქნება. თუ თქვა არ დაივარცხნე და როცა დაივარცხნე, მაგასაც მე ძალიან მოგწონს შაკო, უბნესი მადლობა, შენ დარწმუნებული ვარ, რომ მაკაც მაყოფილია და საბოლოო ჯამში ის შედეგი მივიღეთ, რაც გვინდოდა. მაყურებელი კი ამას სულ ცოტა ხანში იხილავს, საბოლოო ჯამში როგორი გამოვა. უკვე დასასრულს მივხვდა დღევანდელი ჩვენი რეფრეში. მაკა თუ შეიძლება მოდი ჩემთან, ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან კლასიკურად გამოიყურები, ძალიან მომწონს შენი ეს სტილი. შენ თვითონ თუ ხარ კმაყოფილი? კი, მე ძალიან მომწონს ახალი ვარცხნილობა და ვიზაჟი და მთლიანობაში მე მგონი ლამაზი გამოვიდა. ძალიან ლამაზი ხარ. ისე გიხდება ეს შენი შექმნილი კაბა, რომ მე მგონი ნამდვილად შენთვის შეიკერე და შენთვის შექმნილი და თამუნას ეს არაჩვეულებრივი ფეხსაცმელები მოდი მოტრიალდი თუ შეიძლება. კარგად ვანახავთ ჩვენს მაყურებელს. თმაც გაქვს
არაჩვეულებრივად და ვფიქრობ, რომ ეს არის შენი ვარცხნილობა და აუცილებლად ასე უნდა ატარო და აღარ გაიზარდო და მაკიაჟიც ძალიან გიხდება ბუნებრივი და სადა. დიდი მადლობა თქვენ, რომ ესე გაალამაზეთ ჩვენი თავი. მადლობა გადაცემა Refresh, მადლობა შენ. დიდი მადლობა შენ, რომ იყავი ჩვენი გადაცემის თავარი გმირი და მინდა ძალიან ბევრი წარმატება გისურვო შენს პროფესიულ კარიერაში და ასევე პირად ცხოვრებაშიც ბევრი წარმატება. შენმა მაყურებელს შევახსენებ, რომ GDS დილის ოფიციალურ გვერდზე აუცილებლად უნდა მოგწეროთ სასურველი ისტორია თუ რატომ გსურთ მიიღოთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში და აუცილებლად იქნებით ჩვენი გადაცემის შემდეგი გმირი. მე სასიამოვნო, პოზიტიურ და გემრიელ დღეს გისურვებთ რაც თავარი.